მოკლედ კელამ გადაწყვიტა რომ მათეს უკვეს გაუკეთოს, უკვე მათეს ძალიან უყვარს ძაღლები რა, განსაკუთრებით კავკასიური და კელამ დღეს მოუყვანა ლეკვი, ხო? ბათურას ლეკვი. ხო, თავისი ძაღლის ლეკვი და ისა რა ქვია? Რა ქვიათ, ჯერ არა აქვს, ხო სახელი? ყავდა რა და მაგას ყავდა. რამდენი ხნის არის ხა? ბათურას ლეკვი ყავდა და მოუკვდა და იგი ეხა მაგრა გაუწურდება და ბასარას დააკვრეს უეჭო. აა, კიდე ისტორია ყოფილოს ცალკე. არა, უეჭო. ერთი თვის ხა მოვა მალე და 10 დღის. ერთი თვის და 10 დღის და გადავიღებთ მე. აი სახელი ჯერ არ ვქვი, ბანი ხო არ დავარქვა? ბანი. რატო? ბასარა. ბანი ბანი. აა, ბასარა. ანუ იმის გამგრძელებელი. კაი, დამ სად არის? ხარდა და რო ჩამოვა? ჯო, რამდენი ლობიანი გინდათ, ხო? მოდის, მოდის და ჯერ არ იცის რა ელოდება მეგობრებო. მათე. სად ხარ? ა? ისეთი რაღაცისთვის რო ყველაზე მაგრად გაგიხარდება ეხლა. ბაზარი არ არის, აბა მითხრა. წამო. გელუ. დავაი. დავაი.